ქალაქის ცენტრში ბენზინ გასამართი სადგურების არსებობა მოსახლეობის უკმაყოფილების მიზეზი კიდევ ერთხელ გახდა. გორში ამბობენ, რომ ჭიდროდ დასახლებულ უბნებში მსგავსი ობიექტები არ უნდა იყოს, რადგან ფიქრობენ, რომ ამით ადგილობრივების სიცოცხლე დიდი რისკის ქვეშ დგას. ბენზინ გასამართი სადგურების მსგავსად ქალაქში ბევრია გაზ გასამართი სადგურებიც. სახიფათოა, მაცხოვრებელი ახლო არის და სახიფათოა. გაზი, მით უმეტეს გაზის კალონკას, რა უნდა ქალაქში. შეიძლება ბენზინის ახლა გაზის კალონკას რა უნდა ქალაქში. აი ქაფეთქა და მანქანა, აი მადგილია ფეთქლა, მანქანა გადმოვარდო კაცი გარეთა. გადმოვარდა და ცუჩველეით ცეცხლზე ეკიდა. ეს როდის? გასუთვეებში, გასასვლელებში, მინდორში უნდა იყოს. აქ რა უნდა ცენტრალური ცენტრი უნდა. ფეხბურთის სტადიონთან რა უნდა იმასა კალონკას, ფეხბურთის სტადიონთან. ფეხბურთს უყუროს თუ იმის შეში ჰქონდეს რომ აფეთქდეს. მოსახლეობა აღნიშნულ პრობლემაზე წლებია საუბრობს. ადგილობრივები ბენზინგასამართი სადგურების ქალაქ გარეთ გადატანის ინიციატივითაც გამოდიან. ფიქრობენ, რომ მათ სიახლოვეს ცხოვრება არც კომფორტული და არც უსაფრთხო არ არის. ისინი საკითხით დაინტერესებას ადგილობრივ ხელისუფლებას კიდევ ერთხელ სთხოვენ. არ უნდა იყოს, არა, კალონკები არ უნდა იყოს. არ უნდა იყოს. და რატომ არ უნდა იყოს როგორ ხარ? რატომ არ უნდა იყოს სახიფათოა ყველაფერი, გასვა? დღეს არ გავა ტელევიზიაში რომ აფეთქა და დეეჯახა გადავარდა რაღაცა და შხერფლივი. არავინ აფიქროს ხალხზე რა, ეხლა ყოველ დღე ეგრეა. მე მგონი რომ არ უნდა იყოს საფრთხე წარმოადგენს. მე ესე მგონი. ჩემი აზრი ესე. კი ბატონო, და რა საფრთხე შეიძლება? საფრთხე შეიძლება, შეიძლება ყველაფერი მოხდეს. შეიძლება ალება მოხდეს, შეიძლება აფეთქება მოხდეს. არის ეგეთი შემთხვევები. და სად უნდა განთავსდეს როგორ? ისეთ ადგილას, სადაც არ არის დასახლებული პუნქტი. საფრთხე არის ძალიანო. აი, ერთგან ნახე და ის პირდაპირ მოსახლეობის გვერდით იყო ის ბენზინკალონკა და რამდენჯერ მიფიქრია, რომ აი ეს არ შეიძლება მეთქი, რომ რუაფეთკდეს დაზარალდებიან ხალხი. რა თქმა უნდა, ზემოდან უნდა იფიქროს ხალხისთვის, რომ არ არის მიზა შეწონილი, რომ ეგრე ახლოს იყოს მოსახლეობასთან ბენზინგასამართი კალონკა. ბენზინგასამართი სადგურების გადატანაზე ფიქრი, რომ ჯერ კიდევ შორს არის, ეს გორის მერთან საუბრისას გახდა ცნობილი. კონსტანტინე თავზარაშვილმა გვითხრა, რომ აღნიშნულ ობიექტებზე უსაფრთხოების ნორმების დარღვევის შემთხვევაში პასუხისმგებელი თავად მეპატრონეა. აი ამასთან დაკავშირებით არსებობს სპეციალური სამსახურები, რომლებიც აძლევს ლიცენზიას, რომ გახსნას ესა თუ ის ავტოგასამართი სადგური. რა თქმა უნდა, მე დარწმუნებული ვარ, რომ დაცულია. თუ რაღაცა მოხდება, ეს იქნება ისევ და ისევ დაუდევრობით და ამის გაკონტროლება ეხლა ძალიან ძნელია მუნიციპალიტეტიდან. ეს თვითონ მეპატრონემ უნდა ყველანაირი პირობები შექმნას, რომ მას უსაფრთხოება ქონდეს. პრობლემების სიმწვავეზე საუბარი მოსახლეობამ მას შემდეგ დაიწყო, რაც თბილისში ერთ-ერთი ბენზინგასამართი სადგური აფეთქდა. ადგილობრივები იმედოვნებენ, რომ საკითხით შესაბამისი უწყებები დაინტერესდებიან და ყველა ბენზინგასამართ სადგურს უსაფრთხოებაზე შეამოწმებენ. ასევე იმედოვნებენ, რომ ხელისუფლება ბენზინგასამართი სადგურების ქალაქგარეთ გადატანაზე ფიქრსაც მალე დაიწყებს.